მოგესალმებით უშვებო ტელემოყურებლებო, ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას მედია ფერმერებისთვის. დღეს ჩვენი სტუმარია სოფლის მეურნეობის მეცნიერების დოქტორი, საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის აგრობიოწარმოების სამსახურის უფროსი ბატონი გოჩა წერეთელი. დღეს სწორედ ჩვენი მაყურებლებისთვის შევარჩიეთ თემა ბიოწარმოება, მნიშვნელობა, რა მდგომარეობაა საქართველოში, როგორი ინტენსივობით ვითარდება, რა მდგომარეობა იყო გუშინ, რა მდგომარეობაა დღეს, როგორია ტენდენციები და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ საქართველოში უფრო მეტი ჯანსაღი და უფრო მეტი სუფთა, ასე ვთქვათ, ეკოლოგიური პროდუქცია იწარმოებოდეს. ბატონო გოჩა, როგორ აფასებთ თქვენ დიდხანია ამ სფეროში მუშაობთ, დიდი გამოცდილება გაქვთ, შესწავლილი გაქვთ ეს სფერო. დღეს როგორი მდგომარეობა, რა ტემპით ვითარდება ჩვენთან ბიოაგროწარმოება და შემდეგ, ვთქვათ, თქვენი საუბრიდან კითხვებიც გვექნება მიმდინარე თემებზე. დიახ. მოგესალმებით პატივისცემულო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა მოწვევისათვის ბატონო შოთა. მე შევესწრები დღეს ზოგადად ძალიან ისეთი ზოგადი ფრაზებით შემოვიფარგლო, ვინაიდან ბიოაგროწარმოება ეს ისეთი ფართომასშტაბიანი მიმართულებაა, რომ ერთ გადაცემაში ერთ პატარა მცირედი ვერ შემოვიფარგლებით და ამისთვის რამდენიმე ციკლი იქნება ალბათ საჭირო, რომ ჩვენ ტელემაყურებლებს ჩვენ საზოგადოებას განვმარტოთ თუ რა არის ბიოაგროწარმოება, რას ნიშნავს და რამხელა დიდი მნიშვნელობა აქვს ამას საზოგადოებისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის და ზოგადად საქართველოს მოსახლეობისთვის პრინციპში მთლიანობაში. ბიოაგროწარმოება ეს არის სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის წარმოების ისეთი სისტემა, რომელიც დაფუძნებულია ეკოლოგიურ პროცესებზე, ხელს უწყობს ეკოსისტემის ბუნებრივი წონასწორობისა და ბიოაგრო მრავალფენონების შენარჩუნებას. ჩვენ ქვეყანაში ბიოაგროწარმოებას საკმაოდ დიდი ფესვები აქვს, უკვე რამდენიმე 3 ათეულ წელს დაახლოებით ითვლის, რაც ბიოაგროწარმოების მიმართულებით ჩვენი მოსახლეობა ჩაერთო ამ პროცესებში. 90-იანი წლების დასაწყისიდან შეიქმნა საქართველოში პირველი მწვანეთა მოძრაობის საფუძველზე შეიქმნა ეს მიმართულება და შემდგომში უკვე შეიქმნა ბიომეურნეობათა ასოციაცია ელკანა, რომელიც ფუნქციონირებს 1994 წლიდან და ამ პერიოდის განმავლობაში დღემდე მოყოლებული საკმაოდ დიდი შრომაა ჩადებული ამ მიმართულებით. მოსახლეობის დღევანდელი დღით თუ შემოვიფარგლებით შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი საზოგადოება და მოსახლეობას აქვს მწირე ინფორმაცია აი ამ მიმართულებაზე. ზოგადად შეხედულებით ჩვენ ვიტყვით, რომ აი ბიოაგროწარმოება, შეიძლება იოლად მოგოჩნოს ერთი გადასახედიდან აი ეს წარმოება, მაგრამ თლათ ესეც არ არის. ბიოაგროწარმოება საკმაოდ რთული პროცესია, მაგრამ ამავდროულად საკმაოდ ადვილი მისაღწევია, როცა ადამიანი, როცა მეურნე, როცა მეწარმე, ფერმერი სული და გულით არის გამსჭაული ორგანული ბიოპროდუქციის წარმოებისთვის, ამ შემთხვევაში ის ცოდნაზე დამყარებული და დაფუძნებული თუ იქნება ეს წარმოება, მაშინ უკვე იოლია ყველაფერი და რა თქმა უნდა ფიზიკურადაც შრომა არ დაეზარება მეურნეს და მეწარმეს. ორგანული და ბიო ეს სინონიმებია, არ უნდა აღვერიოს ერთმანეთში. ბიოპროდუქცია და ორგანული პროდუქციას ერთი და იგივეს წარმოადგენს. არის ზოგიერთი ქვეყნები მსოფლიოში, რომლებიც ორგანულს უწოდებენ წარმოება პროდუქციას, არის ქვეყნები, რომლებიც ბიოს უწოდებენ პროდუქციას, ბიოპროდუქტს უწოდებენ. ეს პრინციპში არის ერთი და იგივე სინონიმი, ამ პრინციპი ერთი და იგივეა. ჩვენთან საქართველოში ნაწილი მოსახლეობის ვიყენებთ ორგანულს, ნაწილი მოსახლეობის იყენებს ბიოს. არც ერთია შეცდომა და არც მეორე შეცდომა, ორივე შეგვიძლია ჩვენ ვიხმაროთ. მე ამ პროცესებში უკვე დაახლოებით 13-14 წელიწადია რაც მონაწილეობ და ეს მიმართულება ჩემთვის არის საკმაოდ საინტერესო გახდა, საკმაოდ სერიოზულად ჩავიხედე ამ სისტემაში და ეს მოკლედ ადამიანი ერთხელ თუ ჩაუღმავდება და ერთხელ თუ ჩავა ფესვებში ბოლომდე, მე იმას შეიძლება ითქვას, რომ ვეღარ მოცილდები. ამას მარტივად რო აუხსნათ, ეგ თქვა ჩვენს მაყურებელს და იმ ადამიანებს, ვინც შეიძლება დაინტერესებულია ან დღეს დაინტერესდეს ამ საქმიანობით, მაგალითად რით განსხვავდება თქვა იგივე ბიოპროდუქცია ჩვეულებრივი პროდუქტისაგან, რომელიც თქვა დღეს მოყავს ჩვენს ფერმერს. ან თქვა ერთი და იგივე პომიდორი, ბიო და ჩვეულებრივი ტექნოლოგიით რაც არსებობს. კი ბატონო, მოგახსენებთ. ბიო
პროდუქციის წარმოება და ორგანული სოფლის მეურნეობა და ბიოაგროწარმოება ძირითადად დაფუძნებული არის 4 პრინციპზე. ეს პრინციპებია ჯანმრთელობის პრინციპი, ეკოლოგიის პრინციპი, სამართლიანობის პრინციპი და მზრუნველობის პრინციპი. აი ამ 4 პრინციპზეა მსოფლიოში ყველა ქვეყანაში დაფუძნებული ეს ბიოაგროწარმოება. ბიოპროდუქციის წარმოება არის მნიშვნელოვნად განსხვავდება ჩვეულებრივი ინტენსიური წარმოებისგან იმ თვალსაზრისით, რომ ბიოპროდუქციის წარმოების პერიოდში არ გამოიყენება ქიმიური საშუალებების გამოყენება არ ხდება წარმოებაში. ყველა ქიმიური საშუალება ამოღებულია ამ პროცესებიდან და მხოლოდ ბიოლოგიური საშუალებები, მექანიკური საშუალებები ხდება ბიოპროდუქციის წარმოება. აი ეს არის ძირითადი და მნიშვნელოვანი განსხვავება ერთსა და მეორეს შორის. ბიოპროდუქციის წარმოება განსაკუთრებით ითვალისწინებს იმას, რომ უნდა იყოს კანონით განსაზღვრული დადგენილებით მოყვანილი, რაც არის ჩვენთან რეგულაციების მიხედვით. საქართველოში არის დადგენილება ნომერი 198, რომელიც 2013 წელს შეიქმნა და საქართველოს მთავრობის დადგენილებით ხდება ეს რეგულაციები, რომელიც დაფუძნებული არის ევრორეგულაციებზე. ეს არის ევრორეგულაციების 834 და 1234 რეგულაციები, რომელიც 2008 წელს იქნა შემუშავებული და ამაზე იყო დაფუძნებული ძირითადად ეს. ასევე IFOAM-ის, FAO-ს გრინ კავკასიის სტანდარტებზე იყო დაფუძნებული და შემდგომში უკვე საქართველოს 1998 წლის 198 დადგენილებით ფუნქციონირებს. ეხლა ხან 2018 წელს ევრორეგულაციებმა კიდე შექმნეს ახალი რეგულაცია, ეს არის 852 დადგენილება, რომლის საფუძველზედაც უკვე უნდა იყოს დაფუძნებული და დამყარებული და ამის მიხედვით უნდა იქნეს ყველაფერი წარმოებული ბიოპროდუქტები. ბიოწარმოების ამ რეგულაციებს თან ახლავს დანართები, რომელშიც მკაფიოდ არის განსაზღვრული და ჩამოწერილი არის ყველა ის საშუალებები, რა საშუალებების გამოყენება შეგვიძლია ბიოაგროწარმოების დროს ბიოპროდუქციის მოყვანაში. ამავდროულად მეწარმეს, მეურნეს, რომელსაც მიდრეკილება აქვს ამ მიმართულებით, უნდა ახსოვდეს და აუცილებელია უნდა გაითვალისწინოს ეს, რომ თამდევი პროცესი ბიოაგროწარმოების არის ბიოსერტიფიცირება. ბიოსერტიფიცირება ეს არ არის აუცილებელი და კანონით განსაზღვრული, რომ აუცილებელი იყოს. აქ განისაზღვრება ორი მომენტი. მეწარმე მეურნე, რომელიც აწარმოებს ბიოპროდუქტებს, თავისი დასაკმაყოფილებლად და თავისი ოჯახის დასაკმაყოფილებლად, ამ შემთხვევაში მას არ ჭირდება სერტიფიცირება და არ ჭირდება კანონით განსაზღვრული სერტიფიკატის მოპოვება. ხოლო მეურნე მეწარმე რომელიც არის დამყარებული მისი საფუძველი არის ის, რომ აწარმოოს ბიოპროდუქტი რაც შეიძლება დიდი რაოდენობით და მოახდინოს მისი რეალიზაცია, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ მას გააჩნდეს ბიოწარმოების სერტიფიკატი. ამ რეგულაციებს ჩვენი დადგენილებით საქართველოს 198 დადგენილებით ემსახურება კიდევ ორი კერძო დამოუკიდებელი მასერტიფიცირებელი ორგანო, რომელიც აკონტროლებს, მონიტორინგს უტარებს წარმოებულ პროდუქციას და ამ მონიტორინგის საფუძველზე ხდება ამ სერტიფიცირება, ანუ შეფასება ამ ბიოპროდუქციის, ხდება წელიწადში ორჯერ ეს მონიტორინგი, ერთხელ დაგეგმილი, ესეთი პრინციპია და მეორე შემთხვევაში ხდება დაუგეგმავი, არის გაუფრთხილებელი შემოწმება ამ ბიოპროდუქტების. სპეციალური ინსპექტორი ჩადის ადგილზე, ეცნობა მეურნეობას, ეცნობა მისი წარმოებაში დაშვებული რა პრეპარატებია გამოყენებული, რა შეწამლა გამოყენებული და ასე შემდეგ და ამის საფუძველზე თუ დარღვევა არ იქნება, ამის საფუძველზე უკვე მას შეუძლია გაცეს სერტიფიკატი. მაგრამ ეს სერტიფიკატი გაიცემა კიდევ დამოკიდებული არის ისეთ დამოკიდებული არის კიდევ ერთწლიან, მრავალწლოვან კულტურებზე, მეცხოველეობის პროდუქტებზე, ასევე სხვა მიმართულება არის. მე მოგახსენებთ რამდენიმე ფრაგმენტს, რომ ერთწლიან კულტურებზე, მარცვლოვან კულტურებზე არის 12 თვე განსაზღვრული. ამ 12 თვის განმავლობაში შესაძლებელი არის, რომ თუ ყველა პრინციპები დაცული იქნება და არ იქნება დარღვეული ბიომიმართულების
კანონები, ამ შემთხვევაში ის მიიღებს ბიოსერტიფიკატს. ეს წარმოების პროცესში. წარმოების პროცესში, დიახ და მრავალწლიან კულტურებში მეხილეობა, მევენახეობის მიმართულებით ამ შემთხვევაში ხდება 12-დან 36 თვემდე. პერიოდში ხდება მონიტორინგის ჩატარება და ამ პერიოდის განმავლობაში უკვე თუ დარღვევების არ ექნება ადგილი, ამ შემთხვევაში უკვე ისინიც მიიღებენ ბიოსერტიფიკატს. მეცხოველეობაში, მაგალითად, მეცხოველეობაში არის კიდევ გარკვეული მიმართულება, მაგალითად, ფრინველის წარმოების დროს არის დაახლოებით 45-დან 60 დღემდე ხოლო სხვილფეხა პირუტყვში უკვე ეს 1 წლიდან წელიწადნახევრამდე პერიოდს მოიცავს დაკვირვება ხდება ამ მიმართულებით და ამ პერიოდის გავლის შემდეგ უკვე მიიღებს ეს სერტიფიკატს. ოღონდ მეცხოველეობაში ცოტა უფრო რთულად არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ის დამოკიდებული არის საკვებ წარმოებასთან. ამიტომ საკვები, რომელიც გამოიყენება მეცხოველეობის მესაქონლეობის ამ კუთხით აუცილებლად ისიც სერტიფიცირებული უნდა იყოს და ისიც უნდა იყოს ამ მეთოდებით მოყვანილი, რომ მერე დაბეძურებას არ ქონდეს საძოვრებით და ყველაფერი. საძოვრებით, სათიბით, სავარგულით ეს ყველაფერი უნდა იყოს ბიომემართულებით. და როგორ ინტენსიურად არის დღეს თქვა რა მდგომარეობაში განვითარებული ეს თქვა ჩვენ? მე მოგახსენებთ 2005-7-8 წლებში, როცა ჩემი პირველი ნაბიჯები იდგმებოდა ამ მიმართულებით, მე საკმაოდ სკეპტიკურად უყურებდი ამას ყველაფერს, რომ იმდენად მოსახლეობის იმდენად მცირე ნაწილი იყო დასაქმებული ამ მიმართულებით, რომ ძალიან გარკვეული პესიმიზმის კი დამრჩა, მაგრამ თქვენ წარმოვიდგინეთ შემდგომ წლებში და აი განსაკუთრებით ბოლო წლების პერიოდში საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არის დაინტერესებული, ძალიან დიდმა ნაწილმა მოისურვა უკვე რომ ბიოპროდუქტები აწარმოოს და მოსახლეობა თანდათან მიდის იმ აზრამდე, რომ თვითონ მისი ოჯახი, შვილები, შვილიშვილები ჩვენი მომავალი თაობა გავზარდოთ ჯანსაღ საკვებზე, ჯანსაღი პროდუქციით იყოს გაზრდილი ჩვენი მომავალი თაობა, რომ ნაკლები იყოს შემდგომში ის დაავადებები სამწუხაროდ, რომელიც დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობას ეგრე მნიშვნელოვნად და ძალიან ფართოდ გვაწუხებს. ჯანდაცვის სფეროში აი ეს ძალიან ისეთი კაცრი დაავადებები, ახლა სიმსივნეები და ასე შემდეგ მე აღარ ჩავღრმავდები სისტემურად ეს ყველაფერი მიმართულია იქით, რომ გარკვეული წილი და გარკვეული დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ მოსახლეობა არაჯანსაღებით ხშირად გაურკვეველი წარმოშობის პროდუქტი და იმპორტირებული პროდუქციით, რომლის წარმოება საქართველოში შეიძლება და საკმაოდ პრაქტიკულადაც. მე ერთი კიდევ ამასთან დაკავშირებული კითხვა მაინტერესებს, აი ჩვენ ვლაპარაკობთ როგორ არის, როგორ ვითარდება. აი საქართველოს რეგიონების მიხედვით როგორ არის? რომელი რეგიონი უფრო აქტიურობს, თქვა თუ შეგიძლიათ? თქვენ მე ისე გეტყვით, რომ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონი დაწყებული კახეთიდან დამთავრებული აჭარის მეღვინეობა გახდა ძალიან ესეთი მოდური მთელი ქართლი, კახეთი, იმერეთი, გურია, სამეგრელო, აჭარა, თითქმის ყველა რეგიონი, ყველა ჩართული არის ძალიან აქტიურად არის ჩართული ამის ბიოწარმოებაში. ინფორმაცია როგორ აქვს ამაზე? აი ეს ინფორმაციის ნაკლებობა საკმაოდ შეიმჩნევა ინფორმაციის ნაკლებობა, იმიტომ რომ ინფორმაციის რა სახის ბატონო? აი თუნდაც ტელევიზიით ხშირი უნდა იყოს ეს გადაცემები, უნდა ტარდებოდეს სემინარები, სასწავლო ტრეინინგები, ეს ხშირად ტარდება და ხშირად ატარებენ, მაგრამ ეს ჯერჯერობით ძალიან მცირე დოზითაა. თვითონ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, სამსახური, ბიოაგროწარმოების სამსახური რა საქმიანობს, რა საკეთებს დღეს თქვა, აი რა შედეგები აქვს ამ კუთხით თუ აი რა თანხები იხარჯება საერთოდ ამ კვლევებზე, სამთავრობა როგორ აქტიურობს და გეხმარებათ? კი ბატონო, მოგახსენებთ ჩვენი მოსახლეობის გარკვეული ნაწილი 2014 წლამდე ეს კერძო სუბიექტებზე იყო დამყარებული, მაინც როგორც ასე ვთქვათ 2014 წელს შეიქმნა სამეცნიერო კვლევითი ცენტრი და ამ ცენტრში ერთ-ერთი საკმაოდ ისეთი კარგი ადგილი დაიჭირა ბიოაგროწარმოების სამსახურმა, რომელსაც ხელმძღვანელობ დღემდე თქვენი მონა მურჩილი. მე მინდა მოგახსენოთ, რომ იმ პირველ ხანებშიდაც საკმაოდ სკეპტიკური მიმართულება იყო. ქონდა სულ თითზე ჩამოსათვლელი რამდენიმე პრეპარატი, ბიოპრეპარატი, რამდენიმე სასუქი, ბიოსასუქი, რომელსაც აი ერთეულებს წარმოადგენდა, მაგრამ მოსახლეობის გარკვეულმა ფენამ, მეცნიერებმა საკმაოდ ბევრმა კატეგორიამ მოსახლეობისა მიიღეს ისეთი გადაწყვეტილებები და მნიშვნელოვნად გააუმჯობესეს თავიანთი მოქმედების არეალი აი ამ მიმართულებით. და მე შემიძლია ვთქვა, რომ 2014 წელს მე თუ წარმოებაში ჩაშვებული მქონდა დაახლოებით 10-მდე ბიოპრეპარატი,
მავნებელი დაავადებების წინააღმდეგ და 1-2 დასახელების სასუქი, ბიოსასუქი 2016-17 წლებში მე უკვე ვწდიდი 45-მდე დასახელების ბიოპროდუქტ პრეპარატს. ასევე დაახლოებით 10-12-მდე ბიოსასუქს. და ეს მნიშვნელოვნად იყო შემოსული თავიდან პირველ რიგში შემოტანილი იყო ეს პროდუქცია. უკრაინიდან შემოდიოდა, ესპანეთიდან შემოდიოდა და სხვადასხვა ქვეყნის წარმოშობილი ეს ბიოპრეპარატები, მაგრამ შემდგომ წლებში უკვე საქართველოში მნიშვნელოვნად გააქტიურდა ბიოპრეპარატების წარმოება და მე სიამაყით ვიტყვი, რომ დღეს საქართველოში საკმაოდ დიდი რაოდენობის ბიოპრეპარატები, ბიოსასუქები მზადდება. აქ ერთ-ერთი პიონერი შეიძლება ვთქვათ შპს ბიოაგრო, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობენ, ბატონი კარლო კიკორია, ბატონი დავით გეგეჭკორი მინდა ვახსენო, იმიტომ რომ ეს ადამიანები აი მუხჩაუხრელად შრომობენ და ქმნიან იმდენ პროდუქციას, რომ დღეობით უკვე 15-მდე დასახელების ბიოპრეპარატი აქვს დამზადებული. ამათგან დაახლოებით უკვე 10-მდე პრეპარატი უკვე რეგისტრირებულია და წარმოებაშია ჩაშვებული. და მე მინდა სიამაყით თქვა, რომ თუ ჩვენ შემოქონდა ეს ბიოპრეპარატები თავიდან საწყის ეტაპზე, ეხლა უკვე ჩვენ ექსპორტიორები ვართ და გავაქვს ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, როგორიც არის აზერბაიჯანი, სასუნხეთი, საკმაოდ დიდი რაოდენობით გადის ეს ბიოპრეპარატები აი წარმოშობილი ჩვენს ქვეყანაში. ასევე არის აგროვიტა. ეს და რამდენად როგორ არის თქვათ ამის ფერმერები თვითონ სკეპტიკურად უყურებენ, რომ ეს არ მუშაობს იმ დონეზე თქვათ, მაგრამ მე როგორც ვიცი, ეს უფრო აი ცოდნის ბრალია და იმ ინსტრუქციის როგორ უნდა გამოიყენო, რა პირობებში უნდა გამოიყენო ბიოპრეპარატი. ამაზეც თუ დაველაპარაკე ვიტყვით ერთ-ორი სიტყვას კარგი. კი ბატონო. მოგახსენებთ, რომ ჩემი წეღანდელი ვარაუდიც, იმიტომ იყო, რომ აი ცოდნის სიმცირე და ნაკლებობა არის ჩვენს ქვეყანაში და ამიტომ ესე იგი მნიშვნელოვანი არის, რომ მოსახლეობის ცოდნა ამ კუთხითაც გაუმჯობესდეს. თავიდან ყველა უყურებს რა თქმა უნდა სკეპტიკურად, მაგრამ ეს სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ზუსტად იმიტომ არის ჩამოყალიბებული, რომ ჩვენს ბაზებზე ჩვენ გვაქვს საცდელი ნაკვეთები, სადაც იცდება ეს პრეპარატები და უკვე როცა წარმოების ის გამოსასწრელ პერიოდს დაამთავრებს, უკვე დასკვნების და რეკომენდაციების სახით მიეწოდება უკვე მოსახლეობას და მოსახლეობა უკვე თავისუფლად გამართულად შეეძლებს, რომ გამოიყენოს ეს ყველაფერი. რამდენიმე პრეპარატზე უკვე დავამთავრეთ ჩვენ გამოსთა და უკვე რეკომენდაციები მუშავდება და დანარჩენ პრეპარატებზე კიდე მიმდინარეობს ცდა და ცდების დამთავრების შემდეგ უკვე მოსახლეობას ეხება უკვე რეკომენდაციები იმის შესახებ, თუ როგორ გამოიყენოს ეს ყველაფერი. მოსახლეობა, ქართველი მოსახლეობა და ქართველი კაცი მოგახსენებათ არის სურსწრაფები ვართ, რომ ჩქარა გვინდა ყველაფერი, მაგრამ ნუ მეცნიერებაა და უნდა დრო საჭირო, რომ გარკვეული პერიოდი გავიარო და იმ პერიოდის გავლის შემდეგ უკვე მზა პრეპარატები მივაწოდოთ მოსახლეობას. აქვე მინდა ერთ გარემოებას გავუსვა ხაზი, რომ შეხვედრებზე ხშირად აი მეურნე მეწარმეებისგან ისმის ხოლმე შეკითხვა ბიოაგროწარმოების მიმართულებით რო ტარდება ტრეინინგები, სემინარები, ამ სემინარების დროს აი დამსწრე საზოგადოება იმ წუთში სვავს შეკითხვას, რომ აი მე მაქვს თხილის პლანტაციები და არის დაავადებული მავნებლები მაწუხებს და აი რა შეიძლება გამოვიყენოთ, ვითხარით რომ ბიო თვაქციო ეს ბაღი, თხილის ბაღი. მე თავში და სათავეში დასაწყისში ვახსენე, რომ ეს არ არის მარტო ბიომიმართულება, არ არის ის მარტო, რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა ისეთი ბიოპრეპარატი, რომელსაც შევასხურებთ და ეს იქნება რაღაცა ისაც ასწავლოს მოახდენს და ყველაფერი მოისპობა და ყველაფერი გათადება. არა ბატონებო, ეს არის შრომის შედეგად, შრომასთან ერთად, ფიზიკურ შრომასთან ერთად ეს პრეპარატებიც უნდა გამოყენებული იქნას კომპლექსურად, მიდგომები უნდა იყოს კომპლექსური მიდგომები, რომ აი კომპლექსური მიდგომების შედეგად იქნება ის შედეგი მიღებული, რა შედეგებსაც მოსახლეობა ელოდება და ესა თუ ის მეწარმე. ერთ პატარა მაგალითსაც ვიტყვი, ბატონი შაქრო ყანჩაველთან ერთად მე მომეცა საშუალება, რომ ჩვენ ახალციხის რაიონის სოფელ წნისის მეურნეობაში გვაქვს ექსპერიმენტალური ბაზა გქონდა ელკანას მუშაობდი მაშინ და იყო საკმაოდ დიდი დაზია დაავადებები, მავნებელები, ესენი გვაწუხებდნენ და აი ზუსტად შპს ბიოაგროს პრეპარატებით კომპლექსური შევიმუშავეთ
სტანდარტები და ამ სტანდარტების მიხედვით 2 წელიწადში ბაღი ისე გავასუფთავდა და ისე გავასუფთავდა მავნებლი და დაავადება იქ საერთოდ მოსოვილი იყო ბატონი შაქრო ყანჩაველი და მემოწვევა ამ საკითხში. ამიტომ ამას უნდა სწორ ხაზოვნად და აი სისტემურად უნდა მიუდგეთ ამას ყველაფერს რომ ერთიანად კომპლექსურად ჩამოვაყალიბოთ და კომპლექსურად გამოვიყენოთ ეს ამა თუ იმ ბაღში და ამა თუ იმ მიმართულებაში. და ეს იქნება სწორი მიმართულება. ეხლა ჩვენ არ დავამთავრეთ თქვათ ცენტრზე ვლაპარაკობდით სამეცნიერო ცენტრზე და აი ბიოაგრო წარმოების სამსახურზე და საერთოდ სახელმწიფოს რა როლი აქვს ამ სფეროში ამაზე ჩვენ აქტიურად დავიწყეთ 2014 წელს ბატონი ოთარ დანელიას პერიოდში ბატონი გოჩა ცოფურაშვილი უნდა ვახსენო რომელიც ძალიან აი არ ვიცი როგორ გვედგა მხარში ეს პიროვნება რომელიც ძალიან აქტიურად გვედგა და ძალიან აქტიურად გვიჭერდა მხარს ბიოაგრო წარმოების მიმართულებას. ასევე მე მინდა ხაზი გავუსვა ბატონი იური ნოზაძის ძალიან დიდ ყურადღებას ჩვენი მიმართულებით და იმ ფინანსური საშუალებების რაც ჩვენ ბიუჯეტით გვაქვს იმის მიხედვით ჩვენ საკმაოდ დიდი სამუშაოები ვატარებთ მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ წილკანის ტერიტორიაზე ასევე საგარეჯოს რაიონის საგარეჯოს მუნიციპალიტეტის დუზაგრამას ტერიტორიაზე სადაც გამოყოფილი გვაქვს სასტენი ნაკვეთები და აი ამ პრეპარატების გამოყენებით რომელსაც წარმოებლები ჩვენ ნაწილობრივ გამოსასწრელი პერიოდით გვაძლევენ ნაწილობრივ შეწყვეტით ხდება ეს ყველაფერი გამოსცემს ვატარებთ როგორც ერთწლოვან კულტურებზე, მარცვლოვან კულტურებზე, ბოსტნეულ კულტურებზე, მრავალწლოვან კულტურებზე და ეს საცდელი ნაკვეთებზე ძალიან საკმაოდ დიდი მხარდაჭერა არის სამინისტროს და სამეცნიერო კვლევით ცენტრის ხელმძღვანელობის მიერ. ჩვენთან არ არის პრობლემა იმის რომ მივლინებაში წასვლა თუ რამეს დაფინანსება საჭირო თუ რაღაც საჭიროება განსაკუთრებულად რაღაც შეიძლება გამოიკვეთოს რაღაც მომენტში ყველაფერში ნამდვილად ხარში გვიდგანან იმ ბიუჯეტის მიხედვით რა ბიუჯეტის საშუალებაც არსებობს დღესდღეობით და მომავალში ჩვენ ძალიან ბევრი გათვალისწინებული გვაქვს ახალი ექსპერიმენტების ჩატარება, ახალი მიმართულებების ჩატარება, რომელსაც ჩვენ მეგობარი ქვეყნები გვთავაზობენ, აი ჩვენ გადაცემის დაწყების წინ ვსაუბრობდით ბატონიშვილთან, ისრაელის მაგალითზე არის რა გარკვეული რაღაც ტექნოლოგიები შემოთავაზებული, რომელიც გვინდა რომ ჩვენ სასწრაფო ბაზებზე დავნერგოთ, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომში ძალიან დიდ პერსპექტივას მოუტანს ჩვენ ქვეყანას მოსახლეობისთვის იქნება ძალიან მიზანშეწონილი და ჩვენი მოსახლეობაც კიდე დარწმუნებული ვარ რომ უფრო მეტ და მეტ ორგანულ ბიოპროდუქციის წარმოებას მიჰყობს ხელს და დიდი მადლობა. საინტერესოა ვარდნოგოჩა ჩვენ უფრო პრაქტიკულად აი ფერმერს ვინც გადაწყვიტა რომ დაიწყოს ბიოაგრო წარმოება. რას ურჩევდით? რა უნდა დაიწყოს პირველად, რას უნდა მიაქციოს ყურადღება? რით დაიწყოს? დიახ. ფერმერის და მეწარმეს მე ფერმერს ავუწოდებ მაინც იმიტომ რომ ეს ფერმერი ცოტა სხვა დიდი მცნებას მიმაჩნია. ჩვენთან მაინც ნაკლებ მიწიანი ქვეყანა ვართ საქართველოს და ჩვენთან ძირითადად მეწარმე მეურნეს ვახსენებ ხოლმე მე მეურნე პირველ რიგში უნდა ჩამოყალიბდეს თავიანთი მისი მეურნეობის ფართობიდან გამომდინარე. ბიო მეურნეობა არ კრძალავს რომ აუცილებლად უნდა იყოს ფართობი დაუშვათ 10 ჰექტარი, 100 ჰექტარი და ამ შემდეგ 9 ჰექტარი 0.2 კვადრატული მეტრიდან შეიძლება დაიწყოს და გააგრძელოს მეურნეობა, მაგრამ პრინციპი უნდა ჩამოაყალიბოს ის რომ თავისი თვით დაკმაყოფილების მიზნით აწარმოებს ამ პროდუქტს თუ რეალიზაციისთვის აწარმოებს. აი ეს უნდა განსაზღვროს, ასევე უნდა განისაზღვროს ნიადაგის ნაყოფიერება იმ რეგიონის, იმ ადგილის, რომელ რეგიონშიდაც მეურნეს უხდება ფუნქციონირება, ასევე კლიმატური ნიადაგობრივი პირობების გათვალისწინება აუცილებელია, გავითვალისწინოთ იმ რეგიონის კლიმატური პირობები, ასევე უნდა გავითვალისწინოთ ჯიშური გაადგილება, რომ იმ რეგიონში რომელ ჯიშებზეა აქცენტი გადატანილი და რომელ ჯიშებზე უფრო გადავიტანოთ აქცენტი, რომელიც უფრო კარგ შედეგებს მოგცემს და კარგი შედეგები გვექნება. აი ყველაფერი ამ ფაქტორის გათვალისწინებით უკვე მეურნემ უნდა აი ესეთი მიმდინარეობიდან უნდა გამოარჩიოს, რომელ მიმართულებას შეუწყოს ხელი. ბიომიმართულება ეს არ არის ერთი კულტურის წარმოება. ბიო
აგროწარმოება, ბიომრავალფეროვნება ეს ერთი და იგივე მცნებაა და ბიომრავალფეროვნებაში იგულისხმება, რომ მეწარმეს მეურნეოს რამდენიმე დარგი მაინც უნდა კონდეს განვითარებული. იქ იქნება რამდენიმე სული მსხვილფეხა საქონელი, ფრინველი, პატარა ტბორი ექნება, რომელიც როგორც სარწყავად გამოიყენება, ასევე თევზი მცირე თევზის საწარმოც ექნება თავისი ერთწლიანი კულტურები, მრავალწლიანი კულტურები, უნდა კონდეს ისეთი სარეველა მცენარეები, საიდანაც მზადდება ბიო პრეპარატები. სახლის პირობებში ელემენტარული წესებით შეიძლება ვაწარმოოთ ისეთი ჭინჭრის ნახარშები, კაკლის ნახარში, ხალხის ფოთლის ნახარში, სამეურნეო და საყოფაცხოვრებო ანარჩენებიდან შეიძლება კომპოსტის დამზადება, რომელიც აუცილებელია ბიოწარმოებაში ნიადაგის ნაყოფიერების სასამართლებლად. აი ეს ყველა ეს მიმართულებები უნდა განსაზღვროს მეწარმემ, ერთად შეკრიბოს და ერთად შემდეგ მთლიანად აწარმოოს ორგანული პროდუქტი. ერთს ვიტყვი კიდე რომ ბიო აგროწარმოება ეს არის ჩაკეტილი ციკლი. მთლიანობაში კარგად თუ განვითარდება ყველაფერი, ეს იმას ნიშნავს, რომ მეურნე თავისი მეურნეობიდან გარეთ არ უნდა გადიოდეს და გარედან არ უნდა შემოხონდეს არც ბიოპრეპარატი, არც ისე პრეპარატი და არც შხამი. თვითონ უნდა აწარმოოს და თვითონ უნდა აკეთებდეს მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლასაც და ყველაფერს თვითონ ადგილზე უნდა ძალიან კარგი თქვენ ეს ყველაფერი კარგად ახსენით, მაგრამ აი ეს ინფორმაცია და ეს ცოდნა საიდან უნდა მიიღოს? მეურნე, სად ნახოს ეს ლიტერატურა, თქვა რასაც იგივე ამ სარეველებისგან როგორ დაამზადოს თქვა სასუქი, ან ნიადაგს როგორ გაიგოს ის რა ტიპის ნიადაგია, როგორ არა სჭირდება. ბატონო შოთა მე აი ვიჭერ შეკითხვას და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ახლა თქვენ რომ წლების განმავლობაში თქვენი ჟურნალის მეშვეობით აგრარული საქართველო არის წარმოდგენილი ჩვენ ძალიან ხშირად წერდით შრომებს, ნაშრომებს, ვაქვეყნებდით, სადაც ხშირად, ძალიან ხშირად ვაქვეყნებდით ამ სტატიებს. აი იმიტომ თქვი რომ აი ტელევიზიით ხშირად უნდა შუქდებოდეს მოსახლეობასთან, კიდევ უფრო ხშირად უნდა იყოს შეხვედრები, რომ მოსახლეობამ საკმარისი ცოდნა მიიღოს აი ჩვენგან და მე დღეს რამე თქვა იგივე ლიტერატურა დღეს საკმაოდ მწირია ეს ჟურნალი აგრარული საქართველოს მწირად გამოდის ვეღარ ვაწვდით ჩვენ რაღაც პატარა ბროშურებს ვაკეთებთ რომელიც მოსახლეობისთვის ცოტა ნაკლებად არის ხელმისაწვდომი და მე ვისურვებდი რომ გააქტიურებულიყოს აი ეს მოსახლეობასთან ჩვენი პრაქტიკული მიმართულება სხვათა შორის ეს ხარვეზია რომელიც კი მაგრამ ჩვენ მოსახლეობა მაინც გვიკავშირდება ბატონო შოთა ჩვენ დავიკავშირდნენ ახლა იმერეთის ზონის საჩხერე ჭიათურის თეთრიწყაროს რაიონიდან ბენეფიციარები დავიკავშირდნენ, რომლებსაც უკვე გაერთიანებული ყავთ ჯგუფები, რომლებიც მოიცავს 300-დან 500 კაცამდე მეწარმეს, რომლებიც დაინტერესებულები არიან ბიოაგროწარმოებით, ასევე მცხეთის მუნიციპალიტეტში, თიანეთის მიკროზონაში თქვენ კი იცით ეს თიანეთის მიმართულება, მწვანე ზონად გამოცხადდა უკვე თიანეთი ფაოს მიერ და ამიტომ მოსახლეობა საკმაოდ არის დაინტერესებული და საკმაოდ აქტიურობს უკვე ამ მიმართულებით და ჩვენ მოსახლეობა თუ მოგმართავს ჩვენ ძალღონეს არ დავიშურებთ რომ როგორც თეორიული სახის ცოდნა მივაწოდოთ ასევე პრაქტიკულადაც მოვეხმაროთ შეძლების დაგვარად რა თქმა უნდა ძალიან კარგი დიდი მადლობა ბატონო გოჩა მე კიდე შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ბიოაგროწარმოების სამსახურის უფროსი სოფლის მეურნეობის დოქტორი ბატონი გოჩა წერეთელი გადაცემას კი უძღვებოდა ჟურნალ აგრარული საქართველოს თავად რედაქტორი შოთა მაჭარაშვილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ.